დღეს გურიაში სტიქია ისევ განმეორდა. ოზურგეთში გადაუღებელმა წვიმამ და ადიდებულმა მდინარეებმა პრობლემები სოფლის მაცხოვრებლებთან ერთად ქალაქ ოზურგეთის მოსახლეობასაც შეუქმნა. დაიტბორა ქუჩები, ეზოები და საცხოვრებელი სახლები. საქართველოს მთავრობის პირველმა პირებმა სამაშველო სამსახურის თანამშრომლებთან და ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად დატბორილი ქუჩები და დაზარალებული მოსახლეობა მოინახულეს და მათ დახმარება დახპირდნენ. ყველაზე მძიმე და კრიტიკული მდგომარეობა ქალაქში ერისთავის აღმაშენებლის 26 მაისის, გრიბოედოვის, გაგარინის, მოსკოვისა და გმირთა მოედნის ტერიტორია შეექმნათ. მე ვითარება, როგორც თქვენ თვითონ ხედავთ და მოიხსენებათ, დაძაბულია, დიდი რაოდენობით არის ძალიან დატბორილი ეზოები, ოჯახები, გადმოსულია არხები, გადმოსულია მდინარეები, ყველა მდინარე თითქმის გურიაში და მთელ დასავლეთ საქართველოში კრიტიკულ ზღვარზეა მისული. დღეს მთელი დღის განმავლობაში შენარჩუნდება ნალექი, ხვალდილიდან დაიწყებს შედარებით უფრო გამოდარებას და მდინარეების დონეების დაწევას. მაქსიმალურად ყველა შესაბამისი სტრუქტურა ჩართულია, მიმდინარეობს სამუშაოები. მთელი ღამის განმავლობაში უხვი ნალექის გამო დაიტბორა ქალაქ ოზურგეთის რამოდენიმე ქუჩა, დატბორილია საცხოვრებელი სახლები. ადგილზე იმყოფება საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სამაშველო დანაყოფები, ასევე გურიის საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახური, ოზურგეთი, ლანჩხუთი, ჩოხატაურის სახანძრო სამაშველო დანაყოფები, ჩართულია შესაბამის სამსახურები. მიმდინარეობს წყლის ამოდუმითი სამუშაოები ამ ეტაპზე. ასევე ევაკუაცია გაუკეთდა რამოდენიმე ოჯახს და უხვი ნალექის გამო წყლის დონე არ ვარდება და მიმდინარეობს ამოტუმბითი სამუშაოები ამ წუთისთვის. მოსახლეობის კრიტიკული მდგომარეობიდან გამოყვანას ცდილობს. მიმდინარეობს ამოტუმბითი სამუშაოები. სტიქიიდან მიყენებული ზარალის დათვლას კი გამოდარების შემდეგ დაიწყებენ. დღეს სოფელ შემოქმედში მდინარე ბჟუჟი კიდევ ერთხელ ადიდდა. უხმა ნალექმა სასიცოცხლო პრობლემები ადგილობრივ მოსახლეობას შეუქმნა. დილიდან სამი ოჯახი სტიქიის ადგილიდან გამოიყვანეს. ასევე საჯარო სკოლაში სასწავლო პროცესი შეწყდა. სოფელ შემოქმედში ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად მთავრობის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. დილიდანვე მობილიზებული იყო ტექნიკა, რომელიც გაწმენდით სამუშაოებს ასრულებდა. გამე უკვე დაიწყო ინტენსიური წვიმები მთლიან დასავლეთ საქართველოს რეგიონში, რამაც გამოიწვია მდინარეთა კალაპოტის მოდიდება. შესაბამისად, ცალკეულ უბნებში ჩვენ მქონდა დაზიანება სახიდე გადასასვლელების, ასევე ცალკეულ უბნებში მცირეოდენ დაზიანდა გზის სავალი ნაწილები, თუმცა არსებითი შეფერხება ამ დაზიანებებს არ გამოუწვევია. მინდა ვთქვა, რომ სრულად არის მობილიზებული ყველგან ტექნიკა, სადაც მსგავსი დაზიანებები იყო და როგორც კი მდინარის დონე დაიწყება, რა თქმა უნდა, აღდგენითი სამუშაოები. ანუ ისევ განმეორდა, რაც იყო წინა დღეებში 24-25 სექტემბრის სტიქიის დროს, როდესაც უხვი ნალექის გამო გადმოვიდა მდინარეები კალაპოტებიდან. ძირითადი ზიანი მიადგა იმ მოსახლეობას, რომლებიც განთავსებულები არიან სწორედ ამ მდინარის სანაპიროებზე, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მათ სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება, სასალო პროცესი მივიღეთ დილიდანვე, ზომები რომ შეგვეჩერებინა მხოლოდ სოფელ შემოქმედში, იმიტომ რომ ქონდა ამის გამოცდილება და შესაბამისად თავი დავიზღვიეთ. ჩაურზანებულია ინფრასტრუქტურის მინისტრი, გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე, საგზაო გზების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ თითოეულ მათგანს. მიმდინარეობს სამუშაოები და რაც გადაუდებელი იქნება, დღესვე დავიწყებთ ამ სამუშაოებს. სტიქიიდან მიღებული ზარალი უახლოეს დღეებში დაითვლება. მოსახლეობა კომპენსაციას სამშენებლო მასალითა და ტექნიკის დახმარებით მიიღებს. დღევანდელი უხვი ნალექისა და სტიქიის გამო გამოუვალი სიტუაცია სოფელ ნატანებში შეიქმნა. ძლიერმა წვიმამ, რომელმაც მდინარის ადიდება გამოიწვია, ხიდი ჩაანგრია და 14 ოჯახი რაიონულ ცენტრს მოწყვიდა. ნატანებში სტიქიის ზონაში ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად მთავრობის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. ყველაზე მძიმე მდგომარეობა არის გურიაში და სამეგრელოში. ნალექის რაოდენობა შედარებით მეტი იყო, მდინარეები არის ადიდებული. შესულია თითქმის 20% ოზურგეთის მოსახლეობაში. პირველი სართულები და სარდაფები არის დატბორილი. ძიმე დაზიანება არანაირი არ არის. მიმდინარეობს ამოტუმბები ყველგან. ხიდის აღდგენითი სამუშაოები სოფელ ნატანებში უახლოეს დღეებში დაიწყება.